გამოსავალი ერთიანობაშია და ამაზე ყველა თანხმდება გვარცმუნებს გიორგი ვაშაძე. Უბრალოდ ვერ გვიკონკრეტებს ამ ყველაში ვინ იგულისხმება და თუ ვინმე იგულისხმება სამეულის გვერდით რატომ არ ჩანს. Ნაციონალური მოძრაობა გარკვევით ამბობს რომ გაერთიანებები არც ხიბლავს და არც განიხილავს. ლელოს პოზიცია კი თავად ვაშაძისთვისაც ბოლომდე გაურკვეველია. Ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ მოისმინა ოპონენტების შეფასებები და დაასკვნა რომ გაერთიანების პერსპექტივა არასერიოზულად ჩანს. გიორგი აბაზაძე გაგვაცნობს ოპოზიციის ფლანგზე მიმდინარე ტაქტიკურ განხილვებს. Opozițiuri ertobis idei ce crebuli vașadze hoștaria japa rezistriot găs concretul gegmiz gareșe tumțai sev șehodrise de gaertiene bis imedit taișel. Vinic nebamati sa suruali ertobis cevri gerariciian magram așcara arom suruali act ertobis rigabi șevseba național rimodraubi taițcon. Arte itromelit sami vestui sa ertoți arsulia. Analogii uri suruali aret hoba național rimodraubi sramosat zamconi opozițiuri partei istode bis ambiție acusta aratu vinvestan gaertiene bescani hilab saramedi patara partei eps pralsat depsrom misa clas electoratis musazidet de parlamentii musa hodrati geneben. Criticis mi uhedeva სამეული მშელობისთვის მაინც მზადა. Აქტიურობას განაგრძობს და საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმოადგენლებს საკუთარ ხედვებს აცნობს. Ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მოვისმინოთ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების თბილისში და არამხოლოდ თბილისში მოსაზრებები, მათ შორის კრიტიკა შეიძლება, განსხვავებული აზრი, ალტერნატივა, თუ როგორ ხედავენ ისინი იმ ჩვენ ხედვას ქვეყნის გათავისუფლების, რომელიც ჩვენ ძალიან საჯაროდ თქვით. Მადლობა რომ ძალიან ზრუნავენ ბარიერის დაწევაზე, ეს არ არის ჩვენთვის ამოცანა, ამოცანა ჩვენთვის არის დიდი პროევროპული ერთობა და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ხოლო ფრონე გალაკეთოთ იმისაც რომ ასნათ მივახცეთ ოპოზიციურ ფლანგზე ერთობას და არა მარტო ოპოზიციურ ფლანგზე ჩამში იმ საზოგადოების ერთობას, რომელიც გააზრებული აქვს რა ვითარებაში ვართ ახლა, როგორც გზაგასახარზე. Opoziției მიმდინარე proces social cu celșii gamoi xmaura Tamar Cergulei și Romnistmit, care ar tiene bezpolud irti emoționaux. În politico se viscașa vă de ceadir va romlobiți ezerașului spinăsuri controlis cu eșararienda, ezerașului vermartaus. Arenare didi ertoba arikneba, Gheorghi Vașadze, Mirta, Elene Hoștaria, da Zura Džaparidze, susta disero gorsoria ta soțta ertzel smelia. Pirol di motivația aris hut procenti ani barieri. Tfalt maxurum tkicebas rom troikas, a se Davud Zaheb, motivim teli opoziții zgaertia neba am holod ertia moțanax. Im politico se bizgașueba de ceadzirua romlebiț, kezerașulis finansuri controlis kveșararian, da kezerașuli vermartaus. Gheada pirispirebas sinuț goda ertiani naționaluri mozraubis, bordi dan Kezerashvilis tsolis zmis Dima Chikovanis gamogdeba Melias mier. Tu 2021 tsels Zura Japaredzisa da Elenes Meliaze mierteba Kezerashulma gamoiqena Giga Bokerias izolatsiistvis, akhla Meliaze iqlis Javs da Elenes da Zuras Melias chasadzirad iqenebs tavisi meore Jujalaris Gheorghi Vashadzis sasargeblot. Tu Melia natsebidan gaagdes, natsebshi tavshdomaret Kezerashvilis Morchils danishnaven, romelits Gheorghi Vashadzes sheuertebs partias da Kezerashvilis kvesh gaertianebs ნაცებს. Შესაკრებთა გადანაცვლებით რომ ჯამი არ იცვლება ოპოზიციას დღეს კიდევ ერთხელ შეახსენეს ქართულ ოცნებაში. Მართული პარტიის შეფასებით რადიკალური დღის წესრიგით მოქმედი პარტიები ერთად იქნებიან თუ ცალ-ცალკე არაფერი შეიცვლება და მათი რეიტინგიც განწირულია. 0+0+ გირჩი არის 0, ამიტომ ვინ ერთიანდება და რა მიზნით ალბათ არ არის სერიოზული ამ თემაზე კომენტარი. Ამ ზეროებისგან განსხვავებით ნაციონალურ მოძრაობას კიდევ რაღაც პოლიტიკური რესურსი აქვს. Შესაბამისად არ არის გასაკვირი რომ ეს ზეროების გაერთიანება ევედრება ნაციონალურ მოძრაობას რომ შეგვიერთეთო, მაგრამ ეს ყველა იყო ნაციონალური მოძრაობის ნაწილი. Და რაღაც გამოეყვნენ თუ ისევ მათთან ყოფნა უნდოდათ. Მენდენად დესტრუქციულია შინაგანაწესი ამათი საქმიანობის და საერთოდ განწყობა პიროვნულათაც საკმაოდ რთული წარსული აქვს სამივე პარტიას. Ați mândrat ერთად ამათვალ ტროიკამ რა შედეგი უნდა მისცეს? Არაფერი. Procent იქნება ისევ 1 ან 1.5% ჯამში, თუ მანამდე არ დაიშალნენ. Და მეორე არის ეთყობა ვიღაცას ატყუებენ მორიგ შეძლებულ ადამიანს, რომ დააფინანსონ და ფული გამოსცალონ. Ეს არის პოლიტიკური ხრწნის პროცესში არსებული რადიკალური ოპოზიციის შიგნით მიმდინარე ეს დიფუზია. Ეს არ იქნებოდა საინტერესო რომ არა ერთი რამ, რომ ყველანი ერთად თუ ცალ-ცალკე ვნებენ საქართველოს მისწრაფებას უკეთესი მომავლისაკენ და მათ შორის ევროკავშირის ასე ვთქვათ ამ რეკომენდაციების შესრულების გზაზე. Წარსულში პოლიტიკური პარტნიორები დღეს ერთმანეთს აღარენდობიან და ერთმანეთისადმი საკუთარ სკეპტიკურ დამოკიდებულებას უნდობლობის ფაქტორით ხსნიან. Ამ ფონზე კი გაერთიანება თავიდანვე განწირულია.